სოფლიოს ახალი ამბები. Პალესტინური წყაროების ინფორმაციით ისრაელმა იასერ არაფატის სახელობის საერთაშორისო აეროპორტსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე საჰაერო თავდასხმა განახორციელა. გავრცელებული ინფორმაციით თავდასხმის შედეგად არავინ დაშავებულა, თუმცა დაზიანებულია რამდენიმე შენობა. გარდა ამისა, პალესტინური მხარე ისრაელის მიერ ღაზას სექტორის ჩრდილოეთი ნაწილის დაბომბვის შესახებ ავრცელებს ინფორმაციას. ამ ინციდენტთან დაკავშირებით პალესტინის საავადმყოფოს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ 15 დაშავებული მშვიდობიანი მოქალაქე მიიღეს. პალესტინის ხელმძღვანელობის თვით ებრაული თვითმფრინავები ჰამასის საცვნელ ბანაკს დაესხნენ თავს. აჰმადისტმა პაკისტანელებმა მეჩეთზე ტერორისტების თავდასხმის შედეგად გარდაცვლილი ახლობლები ჩინიოტის რაიონში დაკრძალეს. ტერორისტების თავდასხმა ტრადიციული პარასკევის ლოცვების დასასრულს მოხდა, როცა ლოცველები ჯერ კიდევ არ იყვნენ მეჩეთიდან გამოსულები. ტერაქტის შედეგად სულ 80 ადამიანი დაიღუპა. აჰმადისტმა პაკისტანელებმა მეჩეთზე ტერორისტების თავდასხმის შედეგად გარდაცვლილი ახლობლები ჩინიოტის რაიონში დაკრძალეს. თალიბ ტერორისტებს 2 საათის განმავლობაში 2000-მდე მძევალი ჰყავდათ. ტერორისტების თავდასხმა ტრადიციული პარასკევის ლოცვების დასასრულს მოხდა, როდესაც მლოცველები ჯერ კიდევ არ იყვნენ მეჩეთიდან გამოსულები. სულ 80 ადამიანი დაიღუპა. აჰმადისტების სექტა წინასწარმეტყველების სექტას მიეკუთვნება. ეს თავდასხმა აჰმადის მეჩეთის წინააღმდეგ არის მიმართული. ტერორისტებს ამ ქვეყნის განადგურება სურთ. 3 ადამიანი მაშინ დაიღუპა, როდესაც ერთ-ერთმა თავდამსხმელმა თავი აიფეთქა. მე მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ეს ჩვენი ქვეყანაა, ჩვენ კი ამ ქვეყნის მოქალაქეები. ტერორისტების თავდასხმა არ უნდა ხდებოდეს, რადგან ეს ისლამური ქვეყანაა. ამ საქციელისთვის მთელი მსოფლიო გაგვაკრიტიკებს. ჩვენ უნდა შევაჩეროთ ისინი, რადგან ტერორიზმის მუხარის გამო სახლიდან გამოსვლის გვეშინია. აჰმადის სექტა მე-19 საუკუნის ბოლოს დაარსდა, მას 4 მილიონი მიმდევარი ჰყავს. პაკისტანი ერთადერთი მუსლიმური სახელმწიფოა, რომელიც აჰმადის მიმდევრებს მაჰმადიანებად არცნობს. მათ ეკრძალებათ საკუთარ თავს მუსლიმები უწოდონ და ასევე მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა მუსლიმურ ცერემონიებში. 40 წლის სტეფან გრიფითს ბრედფორდში 3 მეძავის მკვლელობაში ბრალი ოფიციალურად წაუღენეს. იორკშაირის პოლიციის განცხადებით ის 3-ვე მათგანის განზრახ მკვლელობაშია იჭმიდანილი. ქალები მკვლელობამდე ცოტა ხნით ადრე საკუთარი სახლებიდან ურძოურკლოდ დაიკარგნენ. ერთ-ერთი მსხვერპლის 36 წლის სიუზან ბლემირის ცხედრის ნაწილები უახლოეს მდინარეში იპოვეს. სტეფან გრიფითს ბრედფორდში 3 მეძავის მკვლელობაში ბრალი ოფიციალურად დასდეს. 40 წლის მამაკაცი ორშაბათს საკუთარ სახლში დააპატიმრეს. იორკშირის პოლიციის განცხადებით სიუზან ბლემირის შიელი არმიტაჯის და სიუზან რეშვორთის მკვლელობაშია იჭმიდანილი. 3-ვე ქალი საკუთარი სახლიდან უგზოუკლოდ დაიკარგა. 40 წლის გრიფითსი ბრედფორდის უნივერსიტეტში სწავლობს. სასამართლო პროცესზე, როდესაც მას სახელი ჰკითხეს, მან უპასუხა, მშვილდისრიანი კაციჯამია. ბრიტანეთის ბულვარული პრესა, რომლის მთავარი თემა სერიული მკვლელია, მიიჩნევს, რომ გრიფითსმა ერთ-ერთი ქალის მკვლელობაში სწორედ მშვილდისარი გამოიყენა. მსხვერპლის ნათესავები და ახლობლები მის გამოჩენას ყვირილით შეხვდნენ. ძალიან განვიცდი და მხოლოდ ის მინდა გავიგო, ცოცხალია თუ არა ჩემი მეგობარი. ერთ-ერთი მსხვერპლის 36 წლის სიუზან ბლემირის ცხედრის ნაწილები უახლოეს მდინარეში იპოვეს. ის ერთი კვირის წინ დაიკარგა, ხოლო დანარჩენი 2 ქალის ბედი ჯერჯერობით უცნობია. 31 წლის შიელი არმიტაჯი აპრილში დაიკარგა, ხოლო 53 წლის სიუზან რეშვორთი გასული წლის ივნისში. პოლიციამ გრიფითსის სახლი გაჩხრიკა. მოსამართლე ჯეიმს გოსმა სასამართლო პროცესი 7 ივნისამდე გადადო. ტაილანდში კომენდანტის საათი გაუქმდა. თავდაპირველად მთავრობა საგანგებო მდგომარეობის შემოღებას 3 დღით გეგმავდა, თუმცა ქვეყანაში არსებული მდგომარეობის გართულების თავიდან ასაცილებლად თავისი გადაწყვეტილება შეცვალა და კომენდანტის საათი კიდევ ერთი კვირით გააგრძელა. ტაილანდში საპროტესტო აქციები 2010 წლის მარტში დაიწყო. ოპოზიციის მომხრეები, რომლებსაც წითელ პერანგიანებს უწოდებენ, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნას ითხოვდნენ. ოპოზიციას ბანგკოკის ცენტრში კარვების ქალაქი ჰქონდა გაშლილი, რამაც დედაქალაქის პარალიზება მოახდინა. 19 მაისს სამთავრობო ჯარმა კარვების ქალაქში სამხედრო ტექნიკის გამოყენებით დაშალა. წითელ პერანგიანების ბანაკის შტურმის დროს დაიღუპა 5 და დაშავდა 50 ადამიანი. მთავრობამ კომენდანტის საათი სწორედ ამ სპეცოპერაციის ჩატარების შემდეგ გამოაცხადა.
70-იანი წლების პოპულარული ამერიკელი საბავშვო მსახიობი გერი კოლმენი 42 წლის ასაკში ტვინში სისხლჩაქცევით გარდაიცვალა. კოლმანს წარმატება 1978 წელს გადაღებულმა ფილმმა Different Stroke-მა ჩამოუტანა. მან ითამაშა აფრო-ამერიკელი უმცროსი ძმის როლი, რომელიც ამერიკის მაღალმა საზოგადოებამ მიიღო. 90-იანი წლებიდან გერი კოლმანის პოპულარობამ ნელ-ნელა იკლო. ამ ფაქტის გამო ის მშობლებსაც ჩამოშორდა. მისი გარდაცვალების შესახებ მშობლებმა სიუ და იული კოლმენებმა მედიის საშუალებით გაიგეს. პოეტ დავით მაღრაძის ლექსმა მეზღვაურმა საზოგადოება უნივერსუმის მიერ ორგანიზებულ საერთაშორისო ლიტერატურულ კონკურსზე საუკეთესო ლექსის ნომინაციაში გაიმარჯვა. დაჯილდოების ცერემონიალი, რომელზეც პოეტს საერთაშორისო ლიტერატურული პრემია ევროპა მიენიჭა, შვეიცარიის ლუგანოს უნივერსიტეტში გაიმართა. ცერემონიალის შემდეგ ის ვენეციის უნივერსიტეტმა პოეზიის საღამოზე მიიწვია. საღამოზე იტალიელი მომღერლები ქართულ სიმღერებსა და საგალობლებს ასრულებდნენ. ამავე კონკურსში 2008 წელს დათო მაღრაძის წიგნი სალვე რომის პაპის ორდენი მიენიჭა. ეს ლექსი არის მეზღვაურები. პორტი არა ხწერილი, თუ ლექსი მოყოლა შეიძლება. აი ესეთი პორტი მეზღვაურების ბედია. როგორც მე მთავრდება იმის, რომ სულ სხვა მეწადა მე ამ ყურესთან მედარებინა ზეცა საფირონს თვალის შევავლე მეზღვაურებს და ნაფაშის თანთქეს ეს სანაპირო შეფასებები და გამოხმაურება იყო როგორც რა ვიცი როგორც ალბათ იოცნებია რომ იყოს ან თქვა ელიტ მოდელ ლუქსის გამარჯვებული სოფო შერგილაშვილი საერთაშორისო კონკურსისთვის ემზადება. 16 წლის მოდელი ზესტაფონიდანა. საკუთარ ქალაქში მას უკვე ყველა იცნობს. თამუნა გრძელიძის რეპორტაჟი ნახეთ. სოფო გილოსავ გავიგეშენი ამბავი. ელიტ მოდელ ლუკ ჯორჯია 2010-ის გამარჯვებულ სოფო შერგილაშვილს მშობლიურ ქალაქში უკვე თითქმის ყველა ცნობს. 16 წლის მოდელი წარმოშობით ზესტაფონიდანაა. ეს ჩემი მშობლიური ქალაქია, აქ დავიბადე, გავიზარდე. ჩემი ბავშვობის მოგონებები ამ ქალაქთან არის დაკავშირებული. ტკბილ მოგონებებს უკავშირდება სკოლაც. სოფო ზესტაფონის მეშვიდე სკოლის მეათე კლასში სწავლობს და იურისტობაზე ოცნებობს. სოფო ძალიან კარგი მოსწავლეა, გონიერი გოგონაა, ზრდილობიანი. ყველა ძალიან უყვარს ჯგუფში. სოფოს შესახებ რო შევიტყვეთ, მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვიყავით სოფოში, მაინც მოულოდნელი იყო მისი გამარჯვება ჩვენთვის და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შოკი გამოიწვია ამან. წარმატებული იყოს ეს გზა შენთვის, ბებო. ეს სოფოს სახლია. აქ მას ყველაზე მეტად გულშემატკივრობენ. დედა, მამა და 8 წლის ძმა ლუკა შერგილაშვილების ახალგაზრდა ოჯახია. დღეს მთავარი თემა მათთან სოფოს საერთაშორისო კონკურსზე გამგზავრებაა. თვლი რომ აქვს შანსი. გავიდა ახლა პირველ ადგილზე. ჩვენ გვაქვს იმედი. დედას უნდოდა, მაგრამ ვერ გავატანინეთ მაინც წინა წელს და წელს მე და დედამ გავიტანეთ ჩვენი და მაინც სოფოს გადაწყვეტილება პირველ წელს ოჯახმა არ გაიზიარა, თუმცა შვილისა და შვილიშვილის სურვილს მეორე წინ აღარ აღუდგნენ. დღეს ამბობენ, რომ ოჯახის პოპულარული წევრით ძალიან ამაყობენ. სოფო შერგილაშვილი ელიტ მოდელ ლუკ ჯორჯია 2010-ის გამარჯვებული 24 მაისს გახდა. სპეციალურად ამ დღისთვის თბილის ფრანგული ელიტის წარმომადგენელი ვიქტორია და სილვა ეწვია. ყველა გოგონა შესანიშნავი იყო. ისინი ათასობით კონკურსანტიდან შეარჩიეს, ამიტომ თითოეული მათგანი ჩემთვის გამარჯვებულია. ჩვენ ტოპ 5-ეული გამოვყავით და შემდეგ მათგან 3 გოგო გამოვარჩიეთ. ამ სამეულს რეალურად შეუძლია სამოდელო ბაზარზე მუშაობა. ვიმედოვნებთ, რომ სოფო საერთაშორისო კონკურსზე 15 გოგონას შორის მოხვდება. მე ვენდობი სააგენტო ელიტის წარმომადგენლის გადაწყვეტილებას, ისევე როგორც ეს მოხდა წინა წლებში და დარწმუნებული ვარ, რომ მას წარმატება ელის. შემოდგომაზე სოფო უკვე საერთაშორისო კონკურს ელიტ მოდელ ლუკზე გაემგზავრება, სადაც საქართველოს წარმოჩინებისთვის ბრძოლა სხვადასხვა ქვეყნის 69 წარმომადგენელთან მოუწევს. კონკურსის საპრიზო ფონდი $325,000 შეადგენს. ასეთი იყო მაესტროს ახალი ამბები 6 საათისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით. თქვენ კი 9 საათზე ნინო ჟიჟილაშვილის საავტორო გადაცემა გეულოდებათ. ნახვამდის.